ეს არის კონტაქტი 6-ზე რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას და საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები და სკანდალი შეწყალების კომისიის ირგვლივ. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ახლა სტუმართან უმრავლესობის წევრ თამარ კორძაიასთან ერთად ვისაუბრებთ. კაპიტან თამარ, საღამოშთობის და დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. დღეს წესით უნდა დაიწყოს კაპიტან თამარ პარლამენტში მოწმეთა დაკითხვის წესის შესახებ იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტზე მსჯელობა. თქვენ განაცხადეთ, რომ რესპუბლიკელები ამ კანონპროექტს მხარს არ დაუჭერთ, თუ კი ინიციატორი, ანუ წულუკიანის უწება ევრედიულ კომიტეტზე წარდგენილ შენიშვნებს არ გაითვალისწინებს. აი კონკრეტულად რომ გითხრათ, კაპიტან თამარ, რა შენიშვნები გაქვთ კანონპროექტის ირგვლივ? დიახ, მოგახსენებთ, მაგრამ იქამდე ცოტა შესავლის სახით გარკვეული დამატებით ინფორმაცია უნდა მივაწოდო მოსახლეობას, იმიტომ რომ მე ვუყურე თქვენ სიუჟეტს დღეს ეთერში გასულ სამსაკითხთან დაკავშირებით. ეხლა მოვისმინე თქვენი კომენტარი და პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს ინიციატივა წარმოდგენილია საქართველოს მთავრობის მიერ და ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტრო, ან რომელიმე უწყება კონკრეტულად ცალკეულად აღებული არავითარ შუაში არ არის, ისევე როგორც არავითარ შუაში არ არის დაპირისპირება რესპუბლიკურ პარტიასა და ქართულ უცნობებს შორის. ეს არის კოალიციური საქმიანობა. თუმცა როგორც შემთხვევაში ნობელი იუსტიციის სამინისტრომ უნდა შეიტანოს ცვლილება ამ კანონში, ბატონო კაპიტან თამარ, გისმენთ, რა თქმა უნდა, გისმენთ. არა, იუს არასწორია, იმიტომ რომ არა გაქვს ზუსტი ინფორმაცია, მთავრობის მიერ არის წარმოდგენილი, მთავრობამ წარმომადგენლად დანიშნა იუსტიციის მინისტრის მოადგილე. აქ იუსტიცია როგორც დამოუკიდებელი იურიდიული პირი არ გამოდის, მთავრობის სახელით ხდება ეს ყველაფერი. კონკრეტული ადამიანი წარმოადგენს მთავრობის სახელით ამ ინიციატივას. გასაგებია, მოდი შენიშნებზე გადავიდეთ. დიახ, რესპუბლიკურ პარტიას აქვს თავისი მოსაზრებები, იმიტომ რომ დიახ, დიახ, აი გადავდივა თუ მაცლით, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია არის ის, რომ წარმოდგენილი ინიციატივა არის ძალიან კარგი, მაგრამ არის საკითხები, რომელსაც ჩვენ ძალიან პრინციპულად ვხედავთ და ეს არ არის მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის პოზიცია, იურიდიულმა კომიტეტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და ამ იურიდიული კომიტეტის მიერ მომზადებულ დასკვნას მხარი დაუჭირა სხვა პარლამენტის წევრებმა, რომლებიც არ არიან რესპუბლიკური პარტიის წევრები. შესაბამისად, რას გულისხმობს ახლა ეს შენიშვნები? ჩვენი ახალი სტანდარტის თანახმად მოწმე ნებაყოფლობით თანამშრომლობს საგამოძიებო უწყებებთან, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც შესაძლებელია მოწმემ არ ისუროს, მაგრამ მას კონდეს ძალზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ კანონი გამონაკლის შემთხვევებში უშვებს მათი დაკითხვის შესაძლებლობას მაგისტრი მოსამართლის წინაშე. სწორედ აი ამ დეტალებთან დაკავშირებით და პირობებთან დაკავშირებით, რა შემთხვევაში შეიძლება მოწმე დაეკითხოს იძულებით, ჩვენ გვაქვს მოსაზრებები. ასევე ურთიერთ საწინააღმდეგო ჩვენებების მიცემის შემთხვევაში უნდა დადგეს თუ არა მოწმის პასუხისგებლობა ყველა შემთხვევაში, თუ ის დაცვის მხარეს დასწრების გარეშე დაიკითხა და ასე შემდეგ. ეს არის საკითხები, რომლებზეც ჩვენ ვსჯელობთ და ამ წუთებშიც მიმდინარეობს ამ საკითხებთან დაკავშირებით მსჯელობა და ჩვენ ველოდებით, რომ ჩვენ მივაღწევთ კონსენსუსურ ვერსიას. ამიტომ თამარ, თუ კი შენიშვნები არ იქნება გათვალისწინებული, დაუჭერთ კანონპროექტს, გაითვალისწინებს იმ მოსაზრებებს, რაც იურიდიულმა კომიტეტმა წარადგინა. ჩვენ განვაცხადეთ ამასთან დაკავშირებით. დიახ, თუ პრინციპული საკითხები, რომლებიც არის ასახული და ეს არის სწორედ ურთიერთ საწინააღმდეგო ჩვენებასთან დაკავშირებული საკითხი, არ იქნა გათვალისწინებული, მაშინ რესპუბლიკური ფრაქცია დარჩება საკუთარ პოზიციაზე. გასაგებია. ისევ მინდა გაუსვა ხაზრო, ჩვენ ამ წუთასაც არის მოლაპარაკებები, შეჯერებები პოზიციებთან დაკავშირებით, როგორ გავაუმჯობესოთ. გასაგებია, კაპიტან თამარ. იმ ამ მიმართულებით. შეწყალების კომისიის ირგვლივ არსებულ სკანდალზე მინდა რომ გადავიდეთ. კომისიის ყოფილმა თავმჯდომარემ ალეკო ელისაშვილმა პროკურატურას რამდენიმე მაღალი თანამდებობის პირის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. მან განაცხადა, რომ პოლიტიკოსები, რომლებიც კომისიის მუშაობაზე გარკვეული სახის ზეწოლას ახდენდნენ, დღესაც ხელისუფლების რიგებში არიან. პარალელურად მედიაშიც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის პირები, რომელსაც ელისაშვილი გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არასახელებს, არიან ეკა ბესელია და მანანა კობახიძე. როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია, რომ შეწყალების კომისიაში კორუფციული სქემა მოქმედებდა? გისმენთ. შეწყალების კომისიაში კორუფციული სქემის მოქმედებებზე არ არის საუბარი ბატონი ალეკო ელისაშვილის მიერ გავრცელებულ განცხადებაში და მე ვერ წარმოვიდგენ, მე არ შემიძლია კომენტარი გავაკეთო ამისთან ამ გვარ საკითხებზე, როდესაც ჩემ კოლეგებს დებ ბრალს ეს და მე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ ალეკო ელისაშვილი ამბობს, რომ პატიმართა შეიძლება დავასრულო, შეიძლება, იმიტომ რომ გარკვეული პირები ალეკო ელისაშვილი ამბობს ოჯახის წევრებისგან
Ბრალდება ბისმის, მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, რომლებიც არ ვიცით, ძალიან დიდი გულისხმობით სერიოზულად მოეკიდოთ ამ საკითხებს და როგ უკვე ჩამოართვეს ჩვენება ორივე ადამიანს, შეწყალების კომისიის ყოფილ თავმჯდომარეს და ამჟამინდელ თავმჯდომარეს და ეტოპობრივად საზოგადოებას მიაწოდონ ის ინფორმაცია, რაც შეიძლება რომ მიაწოდონ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კანონის თანახმად საქართველოს პარლამენტის წევრი ვერ ჩაერევა კონკრეტული საკითხის დეტალების გარკვევაში. ამიტომ ჩვენ მოკლებული ვართ შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, ვიდრე ვიცით და შესაბამისად ამ საქმისთან დაკავშირებით ნამდვილად ჩვენც ძალიან ცხოველი ინტერესი გვაქვს, რომ გავიგოთ რა ხდება რეალურად, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ პროკურატურისგან პასუხები, რომელიც არის გავსი შინაარსის, რომ ცრუის ითხოვება, ეს არ არის სერიოზული დამოკიდებულება. პროკურატურის შესაბამისმა თანამდებობის პირებმა უნდა გვიპასუხონ, გამოვლინდა თუ არა დანაშაულის ნიშნები, მიმდინარეობს თუ არა გამოძიება და ასე შემდეგ და არა იმენით, რომ ვიღაც იტყვება და ვიღაც არ იტყვება. გასაგებია, მოდით დავალოდოთ პროკურატურის მოკლების შედეგებს. ქაუტონ თამარ, მოდით გადავიდეთ კალაძე მილერის მოლაპარაკებებზე. თქვენ ენერგეტიკის მინისტრს გასპრომთან დაკავშირებით კითხვებით მიმართეთ. რა პასუხი მიიღეთ მინისტრისაგან და დაგჭათ თუ არა გარკვეული სახის კითხვის ნიშნები? დიახ, გისმენთ. მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ენერგეტიკის სფერო ეს ნამდვილად სახელმწიფოს ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ შეკითხები, რომ პირველ ეტაპზე ოქტომბერში, როდესაც დაიწყო საუბარი გაზპრომთან მოლაპარაკებების თაობაზე და გამომდინარე იქიდან, რომ მედიაში არაერთგვაროვანი ინფორმაცია ვრცელდებოდა ამასთან დაკავშირებით, ჩვენ დიახურ ცელი წერილი გაუგზავნეთ ბატონ კახის. მან საკმაოდ მოკლე ვადებში მოგწერა ამასთან დაკავშირებით პასუხები და რა თქმა უნდა, ეს წერილი ეხება აზერბაიჯანთან ურთიერთობას, აზერბაიჯანის მიერ მოწოდებულ გაზ, კომერციული გაზის ფასს, სოციალური გაზის ფასს და ასე შემდეგ, ყველა მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე სამხრეთის მიმართულებით მილსადენებისთან დაკავშირებით რა ეგეგმება, ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ პასუხი, ეს პასუხები გამოვაქვეყნეთ. საკმაოდ რთულია, 4 გვერდიანი განმარტებები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ასევე რა თქმა უნდა გვაინტერესებდა გაზპრომთან დაკავშირებით რამდენად არის პოლიტიკური ფასი მაღალი, თქვათ მათთან ურთიერთობის, ამასთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ ამომწურავი პასუხი. ეს არის ასე ვთქვათ დოკუმენტი, რომელსაც არ შეიძლება არ ვენდოთ და ცალსახად არის აქ საუბარი, რომ რუსული გაზის ასე ვთქვათ მოწოდე მოცულობის გაზრდა ამ ეტაპზე არ იგეგმება და შესაბამისად მისი პოლიტიკური ფასის გაზომვაც არ ხდება, რადგან ეს არ არის გათვალისწინებული ამ მოლაპარაკებებში. დიახ, მაგრამ ეს თემა ახლა აქტუალური გახდა სწორედ იმიტომ, რომ განახდა მოლაპარაკებები. ჩვენ ვიცით, რომ მოლაპარაკებები უნდა განახლებულიყო. ის ჩარჩო რა ფარგლებშიც იმ ეტაპისთვის ჩვენ ენერგეტიკის მინისტრა მოგვაწოდა ინფორმაცია, ჩვენთვის ცნობილია. ახლა ამ ეტაპზე რა საუბრები შედგა, როგორ გაგრძელდა მოლაპარაკება, ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია და ამიტომ მე დამატებითი კომენტარის უფლებას არ მივცემ საკუთარ თავს, მაგრამ კვირდებით, რომ შევისწავლით ამ საკითხს და ასევე მივაწვით საზოგადოებას ენერგეტიკის სამინისტროს მიერ მოწოდებულ ოფიციალურ პასუხს, როგორც კი გვექნება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ენერგეტიკა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფეროა და ამით ინტერესდება პარლამენტიც და რესპუბლიკური ფრაქციაც. ეროვნულ ინტერესებთან წინააღმდეგობაში მოდის თუ არა კალაძე მილერის მოლაპარაკებები და ზოგადად ის მოლაპარაკება გაზპრომთან მოკლედ მიპასუხოთ და უნდა დაგამშვიდობოთ ქაბოტან თამარ. იცით რა, არ შეიძლება ესე ზედაპირულად შეკითხვის დასმა, მე ისევ და ისევ ვამბობ, რომ ვრცელი დოკუმენტია, სადაც გაანალიზებია ყველა მიმართულება. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს გაზპრომთან, თამარ, ოპონენტები საუბრობენ, რომ სერიოზული პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს ამ მოლაპარაკებების გამო და მე ასე პრიმიტიულად დასმულ შეკითხვაზე კიდე არას ვერ გიპასუხებთ. უკაცრავად შეიძლება?
მე ასე პრიმიტიულად დაგსმუშე კითხვაზე ვერ ვიცი. ეს არის ბრალდება თქვენი ოპონენტების მხრიდან, თქვენ როგორ ფიქრობთ? მაყურებლის წინაშე ვგრძნობ. დიახ. კისმენ. მე მათ ბრალდებებზე მათ დაუსუჩე კითხვები და თუ შეიძლება ჩემთვის დასმუშე კითხვაზე მე გიპასუხებ, იმიტომ მე ახლა ვლაპარაკობ და თქვენ იმიტომ მალაპარაკებთ, რომ თქვენ მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია. ამიტომ არ შეიძლება ესე მარტივად ვისაუბროთ ამ საკითხებზე. დიახ, მე წაგიკითხავთ, მეც მაინტერესებდა, ჩვენც გვაინტერესებდა პარლამენტის წევრებს იმ ბრალდებებთან დაკავშირებით ინფორმაცია და თუ მაქვს დრო ეხლავე წაგიკითხავთ. პირდაპირ აი აქ თქვენ ეს დოკუმენტი არის ღია. გათვლილია თუ არა ის პოლიტიკური ფასი, რომელიც შესაძლოა გამოიწვიოს არასაიმედო პარტნიორის გაზპრომის მიერ მოწოდებული გაზის მოცულობის ზრდავ. ჩვენ დავსვით ეს შეკითხვა. ამიტომ ჩვენ არ ვუყურებთ ამას ასე ზედაპირულად, როგორც უნდა ეს ოპოზიციამ რომ წარმოაჩინოს. ამასთან დაკავშირებით გვიპასუხა იმის გათვალისწინებით, რომ ამ ეტაპზე არ იგეგმება სახელმწიფოს მიერ გაზპრომიდან კომერციული გაზის შესყიდვა, პოლიტიკური რისკების მონეტიზაციის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. შესაბამისად, როგორ შეიძლება მე გიპასუხოთ კი ან არა იმ შეკითხვაზე, რაზეც თქვენ მისვამთ? საკითხი ბევრად უფრო ღრმა და არა ისე მარტივი, როგორც ზოგიერთებს შეიძლება უნდათ ეს წარმოაჩინოს. ხო ბატონო, რა თქმა უნდა, შესაბამისად. ამისად მიესალმებით თუ არა მოლაპარაკებებს, რომელსაც ქართული მხარე აწარმოებს რუსულ სახელმწიფო კომპანიასთან. მოკლედ მიპასუხეთ და უნდა დაგემშვიდობოთ. ხაიმე, თქვენ ისევ იგივე შეკითხვას მისვამთ. მიესალმებით თუ არა, ხალბატონო თამარ, მოკლედ გეკითხებით ან მიესალმებით ან არა. კარგი, დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი წევრი თამარ. არ გეჩხუბებით, შეკითხვას გისვამთ, ხალბატონო თამარ. თამარ, დიდი მადლობა. კარგი.